რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ დაახლოებით 14 მილიონი ადამიანი გახდა იძულებული საკუთარი სახლები დაეტოვებინათ. გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისრის ფილიპო გრანდის შეფასებით ეს ბოლო ათწლეულებში იძულებით გადაადგილების ყველაზე მასშტაბური შემთხვევაა. მან ასევე უარყო ბრალდება, რომ ევროპა ვერ უმკლავდება შექმნილ კრიზისს. ჩვენ ნახეთ, რომ ევროკავშირს ღია, კარგად ორგანიზებული და უპირველეს ყოვლისა ერთიანი რეაგირება ჰქონდა ლტოლვილებთან დაკავშირებით. ზოგიერთი პოლიტიკოსი ამბობს, რომ ევროპა გადაივსო, გადაადგილება შეუძლებელია და რომ საზოგადოება მხარს არ უჭერს ლტოლვილებს, თუმცა ეს სიმართლეს არ შეესაბამება. უკრაინელები ახლა უმძიმეს პირობებში არიან. მათ წინ ცივი ზამთარი ცელით. გრძელდება მიზანმიმართული თავდასხმები სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. გრანდიმ ასევე დასძინა, რომ უკრაინისთვის გამოყოფილი ჰუმანიტარული დახმარება არ არის საკმარისი. არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვა სააგენტოები უფრო მეტად უნდა იყვნენ ჩართული პრობლემის მოგვარებაში. ომის გაგრძელების შემთხვევაში გაიზრდება ლტოლვილთა რაოდენობა. სააგენტოები კი ამისთვის მზად უნდა იყვნენ.